დერესეთ ნარმანიას სამინისტრომ დახარჯა დაახლოებით 150 მილიონზე მეტი თუ შევადარებთ გასულ წელს. ანუ საუბარი იმაზე იყო რომ ნარმანიას სამინისტრომ ვერ დახარჯა ვერ აიწო ხარჯები. პირიქით. იმაზე მეტი დახარჯა რაც 130 მილიონით მეტი დახარჯა ვიდრე გასულ წელს. და 250 კილომეტრი გზა დააგო 20 ხიდის რეაბილიტაცია მოახდინა და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განა